ათვალიერებ ძველისძვერ ალბომს, მესაუბრება რას აღარ ამბობს. ყველა სურათი საოცრად მათფობს, მაშინაც როცა ციუან მათოს. აი ეს ქალი რა კარგად მახსოვს, სულ მაზომებდა საკუთარ ნაქსოვს. ეს კი ბაბუა სურათშიც ბრაზობს, თუ შვილიშვილი ჟარგონზე ბაზრობს. მამა ჩემია დანას რომ ასობს, იმას აქშია თორმეტს ფლობს ასოს. დედიკო ჩემი რაღაც ითხარობს, 20 წლის არის, ჯერ ტუშს არ ხმარობს. მაგრამ ვერ მივხვდი ალბომის საზომს, რა უნდა მასში მეზობელ ანზურს. ამ ბიჭსაც ვერ ვცნობ, წააგავს კარლსონს, ვიღაც დეი და ატენის მაწონს. გაივლის დრო და ნურა ვინ დარდობს. რას იზამ, ზოგჯერ სიკვდილის ჭარბობს. და ამ ალბომში ეს აზრი მართობს, მეც დავიკვიდრებ გარკვეულ ფართობს.